საღამო მშვიდობისა, თბილებო, როგორ ხართ? როგორ ხართ? ეხა დღევანდელი ამბები. მათე მყავდა კბილის ექიმთან. უბედნიერესი ვარ ძალიან. დიდი ნერვების ფასად დამიჯდა იქ ვიდექი გვერდზე ვყავდი, ვაწყნარებდი სანამ როგორღაც პირს გავაღებინებდით. ძალიან მაგრამ ვინერვიულე, მეთქი ახლა რომ ამას ვერ გავუკეთო, კიდე რა ვიცი, მე ექიმად გითხრა რომ კოჩირდება, დააჯდება ესე ყვაო და ისედაც ღამეები ბავშვს არ ასძინავს, საჭმეს არ აჭამს, არაფერს არ აჭამს, ახლა როს კივა როგორ შეჭამს და ძალიან ვინერვიულე რა, რომ როგორღაც ფიქრობდი, გულშულოცულობდი რომ როგორღაც ღმერთო ვთხოვრო, დაგვეხმარო რომ როგორღაც გაიკეთოს ამ ბავშვმა და როგორ მოხდა იცი? ის არის, არა დავსვით უფრო სწორად და ეს ლაპარაკში გადმოხტა მაინც კანიდა. მე ექიმმა თქვა რომ ზუსტად ჩენზე პატარა გოგო მელოდებაო, ახლა ექიმმა უთხრა, ის დავსვა თუ ჯერაო მაშინ და აი როგორ გაიკეთებსო, როგორ გაიკეთებსო ნახოთო და მე შეგცხვებაო მათეო რა, შეგცხვება მე უარ გაიკეთებო. მართლა ამაზე პაჭაჭინა გოგო იყო 4 წლისა, მათე ხო 6 წლისა ხდება და ჯდა წნარად გამოუსუფთავა კბილი, ხმა არ მოუღია და მე უკვე შეცხვარა. ვეუბნეოდი მეთქი მათე, აბა შენ ამაზე დიდი ხარ, თანაც ის გოგოა შენ ბიჭი ხარ, მეთქი უნდა დაჯდედი, აი უკვე აღარ შეიძლება მეთქი რა სხვანაირად და დავსვით. ხო დავსვით. როგორღაც გავაღებინეთ კბილი პირი და კბილში რო ეს ბურგი ბურგისა ეშინია, ძირითადად ის ხმა არ გამაგონოთო იმის ბურგის ხმაო და როგორღაც რო ცეცეტა მიადო ექიმა ნენელა ძლივ, მერე იცინოდა. ესე იგი ექიმს პირში ქონდა ბურგი, უსუფთავდა და ეს იცინოდა. მეთქი რაღაც ინებს მათე, მეც ვიცინოდი, იმიტომ რომ მე ვიმებოდა და ძალიან მიხაროდა რომ ეს ყველაფერი შეძელით და იკეთებდა და შე რო იცინი ხარ, იმიტომ ვიცინი ვარ, მე მეთქი ძალიან მიხარია, მეთქი მალადეს მეთქი დედიკო და ბოლო კბილი გავხსენით. ნერვი ამოაცანა და ეხლა დაბარებულები ვარ თოშავაც. ეხლა მითხრა დედა პრობლემა არ არისო, რა ვიცი რა ეგონა ეხლა რო ეტკინებოდა, ძალიან ეტკინებოდა, არ ვიცი რა და ვერაჯდებოდა და რო გაიგო რომ ეს არავი ხო ისეთი მტკინეული, წამოვალო შეგაცებ წამოვალო. ეს სიტყვით ასე ჩაიარა მათეს კბილის ამბებმა, მიხარია რომ ის გავაკეთეთ. ხო მე გავიარე ზეთი, კარტოფილი ვიყიდე, სტაფილო რაღაცეები ბოსტნეული და ორ ნაბიჯში ჩევიარე ზეთი ვიყიდე. ორ ნაბიჯში ის ზეთი 6 ნახევარი, რა ვიცი არ არის ძვირი. ძვირი უფრო ძვირი ის სხვა მაღაზიებში. ეს ნაჭრილი პური, თონის პური ვიყიდეთ და კიდე ვიყიდეთ. ინდაურის შაშხი, ასე აწერია. ინდაურის შაშხი. ფასაკლებაში იყო, თბილებო, არ ვიცი, აბა ნახოთ როგორი იქნება გავსინჯოთ და გეტყვით. ინდაურის ხორცი ვიცი მე რა ძალიან სასარგებლოა და კარგია, კი, ხორცი ინდაურისა ძალიან კარგია და ნახოთ ეს როგორი იქნება ფასდაკლებით გვირდა 6 ლარი და ის ვიდა 10:50, ნახევარი ფასი ქონდა რამისა. ო, კაი ფასდაკლება ქონდა და ვიყიდე. Ну, ეს იმის ჩი სოფია. ავისთვის და მწვანილი. მწვანილი უნდა გავშალო, აუცილებლად უნდა გავშალო. მწვანილი სასვლელია, ხო იცით ბაზარში? სასვლელი მწვანილი იყიდება. თორე ჭკნება მერე და ეს სველი რო შეინახო უცბად ფუჭდება მერე მაცივარში და ცოტა ხანი ახლა ამას ესე გავში. ცოტა გაშრის თეფშზე. მერე ისე შევინახოთ. ქაღალდში გადახვეული შეიძლება, ქაღალდში გადახვეულიც კარგად ინახება და ცელოფანშიც ნორმალურად ინახება ხოლმე ახლა. ნომაში მაცივარში. ჰაი თუ არ ჩავა, ესე კარგად უნდა შეკრა ცელოფანი და ნორმალურად ინახება ცელოფანშიც. ასეთი ამბები. ასეთი ამბები, ასე კარგად ჩაიარა მაინც დღევანდელმა დღემ.
მე მეგონა რომ საერთოდ არ დაჭდებოდა და მაინც რახან კბილი გახსნეს გავხსენით და ეს ნერვია მოვაცალეთ. ანუ როგორ არის იცი? სამი კბილი სტივ ერთად. ექიმმა ეგრეს თქვა, სამი კბილია გაფუჭებული და ყველაზე მწვავე რომელიც იყო იქ დავიწყეთ. იმის გაკეთება დავიწყეთ, რომელიც ყველაზე მწვავე იყო. ეს დავჭერათ ერთი როგორი იქნება, ესენი შევინახო. სალათიც მინდა დავჭრობ აგურისა და გავაკეთოთ. შეცეკეთ გადავიტანო. თქვენ როგორ ახართ? თბილებო. როგორ ახართ? ამიტომი როცა იდება მაშინაც ხო გაწყდება ხოლმე. ბოლოს. მრეშია ეხლა ეს ამიტომი. აი, გამიწიფე, მაგრამ მან ჩვენი ბაღის სარუა მოვიციო სარი კარგი ამაქვს. ცოტა სხვა. ვადანა სხვადანა. ძალიან ნერვიულო ბათუმის ამბავზე წეღან ვიტირე მანქანაში. გია მითხრა, რომ დედაშვილებთან ერთად დაიღუპავ და პლუს კიდე ბავშვების ბიძა, მამის ძმა და თან სურათი მაჩვენა ამ გოგოსი და ვიტირე. ღმერთოლა მხელა უბედურო. და ეხლა ის ქმარი, ერთო არ ვიცი, ქმარი გადარჩა, ბავშვსაც სეირნებდაო, ესე მითქვა გიამ, რა ვიცი, ალბათ უსმენდა და ჩვენ რო კბილზე ვიყავით, გია ალბათ მაგებს უსმენდა. ბავშვსაც სეირნებდაო გარეთ პარკში და ქმარი გადარჩა და ბავშვი კიდე ერთი. თო გააძლებინე იმ ბიჭს, გადაატაინე, გააძლებინე ეს ყველაფერი საშინელება. ნახე შეგინდა როგორი წითელია. კიდე. კბილო. მამიკოსთან შედი მან ხარ, მათე მან ცივა შემოსასვლელში და ამასთან შედი. ისე მიყავდა კარგია და ყოველდღე მოხუ. ეს ნამდვილად არ ვარგა. ეს არ ვარგა. კაპუჭები საკავს და სმახობა. ეს კარგი. ხახახ.
ძალიან ძნელია. ნამდვილად ვერ გამოდივარ ისე მიმაში ვარა. ძალიან გამიცადე ახალგაზრდა ულამაზესი გოგო. დაგვიბარეს ოშადაც დაგვიბარა ექიმმა. თუ ერთი მივიყვანე, თუ რამე აქ გასაკეთებელი. ეს იყო ყველაზე ძნელი პირველი, რომ მიმხვდარიყო, რომ იქ არაფერია ისეთი საშიში და ეხლა ის ხახვი არ მომწონს რა. ეხლა ავდგები და ყველა კბილს გავუკეთებ მათონიასა. ყველა კბილს გავუკეთებ ნელ-ნელა. ისეთი კარგი ექიმია, ისეთი კარგი გოგოა. ისე წყნარად მოთმინები, დელაპარაკებოდა ბავშვს. კბილად, კბილად. ძალიან კარგი ექიმია, როგორ არ თქვა, უნდა თქვა. ორივე შვილი მაგ ექიმთან დამთხავს. ეხლა ეს მწვანილი აქ პეტრუშკაც არის ცოტა და ცოტა დავაჭრეთ პეტრუშკაც. ეს პარასკევი ამგონი. ხო, პარასკევი და ხოშებაც მივიწყეთ. უნარობა დასჭირდება მაგრამ ეხლა უცხო ხერ დაუპროვოს. უცხოთ არ გამოვა მაგისი დაპროვა. კიდე კი ვანათე. მოდიდე. აი. ყა. აღარ დაგეჭო კეს მოგეჭა ჩაგდის კერის სიტყვა და მარგე კიება გასო. სვანური მარილი მოვაყაროთ ცოტა. სალათას მოვაყაროთ სვანური მარილი. ხო დავჭრათ აბა ჩვენი იდაურის შაშხი, ესე ეწერა შაშხი და ნახოთ ერთი რა არის.
მინდოდა რომ დღეს ნერვიულობა მომიწია ბევრი ეს იმაზეც მათეზე ძალიან ნერვიულობა თომის ამბავზე მაგრამ მინდოდა თბილებო გამოჩენილიყავი მომეყოლა თქვენთვის მაინც როგორ ჩაიარა დღევანდელმა დღემ ღორისა მიყიდია ესეთი. მინდა უცხო არასდროს არ მიყიდია და. გემრიელია. რაღაცნაირი ნაზი ხორცი აქვს და. ხუდი არ არის კარგია. მაგრამ რა ვიცი, ათილარი ღირს ხლა. ათილარი არ აღვის მაინც, რაღაც და 50 თეზიედო თავის ფასი. ნუ ცუდია რა, გემრიელია, მაგრამ ფაზაკლებით რაც აღირდა, ზუსტად ეგ არის მართლა მაგის ფასი. ასე. გადავიტანოთ აქეთ ისინი. ასე, ასე ჩემო თბილებო, გამოვჩდი მაინც დღეს საღამოთი, მინდოდა რომ მეთქვა მომეყოლა დღევანდელი დღის ამბები. მათე ცოტა მაინც ჭიჭყინებს, იმიტომ რომ მარტო ეგეთი კბილი არ იყო, კიდე არის დაბლა გასაკეთებელი კბილი, ნურუფენსაც დავალეინებ და გემშვიდობებით ახლა და გემშვიდობებით ხვალამდე მიყვარხართ ძალიან კოცნით და გეფერებით.